გამარჯობათ. ეს კი ბულა არხია, მე ჯამბულ კავთარაძე ვარ. ფოტოები გადმოსცემს 80-იან წლებში, 78-80 წლებში, უფრო სწორად 70-იან წლებში ჩემი საბჭოთა არმიაში სამსახურის პერიოდს. ეს პერფორმანსია ერთგვარი, ჩემო ბატონო, მთელი ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიიდან ვიყავით წარმოდგენილი მურმანსკის ოლქის დასახლება გრემიხა, იქ განთავსებული გახლდათ ჩრდილოყინულოვანი ოკეანის ფლოტის ატომური წყალქვეშა ნავების ბაზა და აი იქ ვიმსახურე 2 წელიწადი, ვარ ჰსთ, ანუ ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სპეციალისტი. ქართველი ბიჭებიც არიან, რა თქმა უნდა. ჩემო ბატონო, 5 თუ 6 ვიყავით. ყველას მადლობას გამოიწერეთ ჩემ.